სახელმწიფო საკუთრების პრივატიზების და ეკონომიკური განვითარების შესახებ დაინტერესებულ პირთათვის ტრენინგი გაიმართა. ორი დღის განმავლობაში სტუდენტები, ჟურნალისტები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და სხვა დაინტერესებული პირები ეკონომიკური პოლიტიკის ექსპერტთა ცენტრის წარმომადგენლებთან მსჯელობდნენ ქვეყანაში არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობასა და სამომავლო პერსპექტივებზე. ტრენინგი ახალგაზრდა რესპუბლიკელების და ფრიდრიხ ნაუმანის ფონდის მხარდაჭერით თელავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა. საუბრები ისეთ საკითხებზე, როგორიც არის სახელმწიფო ეკონომიკის განგაზრდა, ანუ პრივატიზაცია, საარსებო მინიმუმის გაანგარიშების მეთოდოლოგია და ასევე საქართველოში თავისუფალი ინდუსტრიული ზონების განვითარების პერსპექტივები. მთავარი საკითხი მაინც არის, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ეკონომიკის განგაზრდა. მოგეხსენებათ, დღეს სახელმწიფო საკუთრებაში აქვეყნის ძირითადი აქტივების სულ მინიმუმ 70% და ჩვენ წარუდგენთ ახალგაზრდებს იდეას, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ ქონების სწრაფად, ეფექტიანად პრივატიზაცია და ამ იდეაში იგულისხმება ამ ქონების უფასო პრივატიზაცია. დღეს ახალგაზრდა რესპუბლიკელები და ეკონომიკური პოლიტიკის ექსპერტთა ცენტრი ერთობლივი თანამშრომლობით თელავის დემოკრატიის ჩართულობის ცენტრში მართავს ტრენინგს, რომელიც დაეთმობა ეკონომიკურ პოლიტიკას, ლიბერალურ პოლიტიკას, კერძო საკუთრებას. ვფიქრობ, თუ წარმატებული გამოგვივა, ტრენინგი არის ღია და საჯარო არამხოლოდ რესპუბლიკური პარტიებისთვის, იმდენად რამდენადაც ვფიქრობთ, ეკონომიკური თემატიკა ყველასთვის საინტერესო და მნიშვნელოვანია, ცნობიერების ამაღლება ყველას წაგვადგება. დღევანდელი ეკონომიკური მიდგომა ქვეყნისთვის არ არის სასარგებლო და ამას კარგად ვხედავ ჩვენ. ამისთვის საჭირო რაიმე ახალი გზა გამოინახოს და სწორედ ასეთ გზას შემოგთავაზებთ დღესდღეობით. მოვედი რომ ეს ყველაფერი გავიაზრო, გავიგო ახალი და შემდგომში თუ საშუალება მომეცემა, უკვე შევეცდები მე მივეხმარო მათ და ჩემი წვლილი შევიტანო ამ ყველაფერში.